მეტალ გაკვეთილები გოლდენასთან ერთად. და პირველი გაკვეთილი გვექნება, ასე ვთქვათ, შესავალი მეტალში და ჰარდკორში. ანუ მთავარი ორი კითხვა, თუ რა არის მეტალი და ჰარდკორი და რატო უსმენთ მას. ესე იგი, როგორც აღვნიშნე, ეს რუბრიკა არის უფრო შემეცნებითი რუბრიკა და ვეცდები, რომ ასე ვთქვათ, ვიდეო იყოს უფრო დეტალურად ახსნილი და განხილული იმ საკითხთან დაკავშირებით, თუ რაზეც უნდა ვიმსჯელოთ. რა არის მეტალი და ჰარდკორი? უნდა გავითვალისწინოთ შემდეგი რამ, რომ ეს არის მუსიკის ჟანრი და უნდა გავყოთ ორ ნაწილად, ეს იქნება მუსიკალური ასპექტი და ფსიქოლოგიური ასპექტი. აქედან წამოვა ტექნიკური მხარე და თემატური მხარე, სულიერი, ანუ ასე ვთქვათ, ემოციური მხარე და მენტალური და განწყობის მხარე. ესე იგი, ტექნიკურში და თემატურში, ანუ მუსიკალურ მხარეს რახან ვეხებით, ალბათ აუცილებელი იქნებოდა, რომ მომეყოლა ისტორია. მაგრამ ანუ ისტორიას რომ მოუყვე, ანუ შესავალში ძალიან დიდი ვიდეო იქნებოდა, მოდი ამას ცალკე გავაკეთებ. ანუ ცალკე იქნება ვიდეო თვითონ ისტორიასთან და მის გარჩევასთან დაკავშირებით. ანუ მაგას გამოვტოვებ და გადავალ ასე ზედაპირულად ვიტყვი, რომ ანუ მუსიკალურად მეტალი და ჰარდკორი არის დამძიმებული და აჩქარებული როკი. ანუ ტექნიკურ ნაწილზე შეგვიძლია ზედაპირულად ვთქვათ ის, რომ პირველ რიგში, ანუ ზოგადად მუსიკა არის მაგია. იმიტომ რომ აქვს სამი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი: ვიბრაცია, სიხშირე და ენერგია. ჩვენთვის მოცემული ინსტრუმენტებიდან, ანუ შექმნილი არის ისეთი ხელსაწყოები, ჩვენ ამ ხელსაწყოებში ვატარებთ ბუნებრივ ენერგიას, სადაც ვაყენებთ კონკრეტულ სიხშირეს და ანუ ვიბრაციის მეშვეობით ჩვენ ვიღებთ კონკრეტულ ჟღერადობას. ანუ ტექნიკურ მხარეში შეგვიძლია ეს ვთქვათ. რაც მთავარია, ანუ მაგია იმიტომ არის, რომ ანუ ამ კონკრეტულ ჟანრს მუსიკის თან ახლავს უმნიშვნელოვანესი ელემენტი, ანუ ვოკალი, ანუ ადამიანის ხმის გამომცემი აპარატი, რაც არის ანუ ჩვენთვის ადამიანებისთვის და ზოგადად ამ პლანეტაზე განვითარებული რასებისთვის ასე ვთქვათ, საკომუნიკაციო დივაისი, აპარატი, რითიც ჩვენ ვამყარებთ კომუნიკაციას. ანუ ჩვენს მენტალობაში, თუ შეიძლება რამეს დავარქვათ მაგია, პირველი წყარო ამ მაგიის არის კომუნიკაცია და კომუნიკაცია ჩვენ შეგვიძლია პირის აპარატით. ზუსტად ამიტომ მეტალში ძალიან დიდ როლს ასრულებს პირის აპარატი და ის სრულყოფს ამ ჟანრს. იმისთვის, რომ მუსიკას ერქვას heavy მეტალი და ის აღიქვებოდეს მეტალად, ან ჰარდკორად, ანუ უნდა გქონდეს რაღაც მახასიათებლები, ანუ ჩარჩო. ანუ ის, რომ ხელოვნებას ჩარჩო არ აქვს და სრულიად თავისუფალია, ეს არის ძალიან დიდი ტყუილი და აბსურდი. ხელოვნებას აუცილებელია, რომ გქონდეს ჩარჩო და განსაკუთრებულად ლამაზ და კარგი ხელოვნებას აქვს განსაკუთრებული ჩარჩო, კონკრეტული ტიპის ჩარჩო და შეიძლება გქონდეს მრავალი ჩარჩო ჩადებული კიდე შიგნით მრავალ ჩარჩოში. ვის გარეშეც უკვე ეს ხელოვნება კი არა, ეს არის ანუ კომუნიკაციის გარეშე დატოვებული რაღაცები, რომელსაც არ აქვს ერთმანეთთან კავშირი და ანუ არიან სრულიად ქაოსში. ანუ არ აქვს მას არც მიზანი და არ აქვს მას არც მოტივი. ანუ ერთმანეთთან კავშირს ვერ ამყარებენ. შესაბამისად, თუ ამ წინაპირობას არ ითვალისწინებს ხელოვნება, მაშინ ხელოვნება შეიძლება ითქვას აბსოლუტურად ყველაფერზე. ალოგიკური იქნება, რომ ჩვენ ვთქვათ ქართულ ფოლკზე, სადაც ინსტრუმენტი არის ფანდური ან დოლი და მღერიან სხვა ტონალობაში და სხვა არანჟირებით, ვთქვათ მასზეც რომ არის ის heavy მეტალი. არა, მეტალი სხვა არის, ფოლკი სხვა არის. ხო, ანუ აუცილებლად ტექნიკურ მახასიათებელში, ანუ ჩარჩოს რაც შეეხება, ჭირდება სამი კომპონენტი. ეს არის სიჩქარე, ეს არის სიმძიმე და ტექნიკურობა. რაც შეეხება თემატურ მხარეს, ჩარჩოებს გულისხმობ. უნდა იყოს გამაძლიერებელი ყველა ვარიანტში, ანუ ეს პირდაპირ კავშირში არის უკვე ფსიქოლოგიურ ასპექტთან
და ანუ მენტალურთან, ანუ განწყობასთან, იმიტომ რომ ანუ ეს კონკრეტული მუსიკალური ჟანრი ქმნის განწყობას. ანუ ყველა მუსიკა ქმნის რაღაც განწყობას. ანუ უხდება რაღაც სიტუაციას და ქმნის კონკრეტულ განწყობას ჩვენს მენტალობაში. შესაბამისად, თემატურად ის აუცილებლად უნდა იყოს გამაძლიერებელი, ანუ სამოტივაციო და ენერგიული. უნდა იყოს ინტელექტუალური, იმიტომ რომ უნდა ეხებოდეს მნიშვნელოვან თემებს, როგორიც არის მაგალითად პოლიტიკა, ფსიქოლოგია ადამიანის, ეკონომიკური მდგომარეობა ზოგადად პლანეტაზე, რელიგია, ოკულტიზმი, მითოლოგია, ზოგადად ჟანრი ლიტერატურაში ფენტეზი ან სამეცნიერო ფანტასტიკა, მაგალითად არის ინგლისური ბენდი Bolt Thrower-ი, რომელსაც ძალიან ბევრი ალბომიც და даже cover-ებზეც კი ეტყობათ, ანუ მოტივირებული და ინსპირირებული არიან Warhammer 40000-დან. ასევე ადამიანი როგორც ქმნილება, თემა შეიძლება იყოს ზოგადად სიცოცხლე, კოსმოსი, ღმერთი და ძალიან ბევრი რამ მნიშვნელოვანი, რაც ჭირდება ადამიანის ტვინს და მენტალობას მის გასავარჯიშებლად. ხო და ესე იგი ჩამოვწერეთ ეს ასპექტები და ანუ მოკლედ რომ განვიხილოთ და გავარჩიოთ, ანუ ტექნიკური მხარეში გვიწერია სიჩქარე, სიმძიმე და ტექნიკურობა, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ანუ მეტალში აუცილებელი არის ეს სამი კომპონენტი იმის გამო, რომ თუ არ აქვს ამ მუსიკის ამ ჟანრს სათანადო სიჩქარე, ანუ ტემპი და არა აქვს ჟღერადობაში სათანადო სიმძიმე. სიმძიმეში გულისხმობთ კონკრეტულად distortions, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ჟანრის მახასიათებელი არის ეგრეთ წოდებული distortion, რაც არის ამ ეფექტი, რასაც გამოიყენებენ მუსიკოსები, რომ შექმნან კონკრეტული ჟღერადობა. ეს არის გამრუდებული ვიბრაცია და ამ ეფექტით ვიღებთ კონკრეტულ ხმას, რომელიც გამოედინება დინამიკიდან და შედის ჩვენ ყურში და გვესმის მძიმედ. ტექნიკურობაში გულისხმება ის, რომ ბენდი შედგება რამოდენიმე ადამიანისგან, რომლებსაც აქვს თავიანთი საქმე გასაკეთებელი. შესაბამისად, ყველას გადანაწილებული აქვს რაღაცა როლი და უნდა შეასრულოს ის მაქსიმალურად პროფესიონალურად. იმის გამო, რომ მეტალში სიჩქარე უფრო სწრაფი არის, ანუ ტემპი და სიმძიმეც უფრო დიდია, ანუ მოთხოვნილება არის იმაზე, რომ იყოს ტექნიკური. ანუ ფიზიკურად მუსიკოსმა უნდა შეძლოს უფრო რთული რაღაცეების დაკვრა და ანუ შექმნა და დაკვრა და მისი გადმოცემა ინსტრუმენტზე. Flashing when the winter cries.
Suffocating painful tortures, long-cutting tables of callous men, wandering on of phantom butchers. Emeralds are whipped away, emeralds are whipped away, emeralds are whipped away, emeralds are whipped away. ანუ შესაბამისად ტექნიკურ მახასიათებელში ეს სამი კომპონენტი უნდა იქნეს დაკმაყოფილებული თუ ჩვენ გვინდა მივიღოთ მეტალი და ან მეტალი ან ჰარდკორი. ჰარდკორს და მეტალს ცალკე არ გავუყოფ, იმიტომ რომ ანუ ერთი წინაპრიდან მოდიან და თითქმის ძალიან ცოტა განსხვავება არის ტექნიკურად. ამიტომ ძირითადად გამოვიყენებ ხოლმე მეტალს, იმიტომ რომ ანუ ჯერ მეტალი იყო და მერე გახდა ჰარდკორი. ამაზე დეტალურად შემდეგ გაკვეთილზე ვილაპარაკებთ, რაც იქნება ისტორია მეტალის და ჰარდკორის. ახლა კი ანუ თემატური ასპექტში, ანუ ვიწერია ის რომ უნდა იყოს გამაძლიერებელი, ანუ სამოტივაციო, ინტელექტუალური და აგრესიული. ანუ ამაზე ბევრი ლაპარაკი არ ვჭირდება, მე მგონი პირდაპირ ყველა მიხვდებით იმას, რომ გამაძლიერებელში იგულისხმება ის, რომ მუსიკალურად როცა ჩვენ უსმენთ მეტალს, ჩვენ ვხდებით ძალიან მოტივირებული, იმიტომ რომ შექმნილია ისეთი ჟღერადობით და ისეთი რიტმით და მასთან ახლავს ინტელექტუალური ტექსტები, მუსიკალურადაც არის შექმნილი ის, რომ ეს იწვევს ძალიან დიდ ემოციას ჩვენში და აქტიურებს ადრენალინს და სეროტონინს და ანუ ღვთის უფრო აგრესიულს, ანუ შესაბამისად აგრესიულობაც მოითხოვება მეტალში, ანუ მეტალი თუ არ არის აგრესიული, მაშინ ის უკვე გამოდის სხვა ჟანრი. ანუ ზუსტად ამის თქვა მინდა ამ ტექნიკურ სხვა მახასიათებლებს, ანუ თუ დაბალი სიჩქარე აქვს, ეხლა არის მაგალითად ჟანრი, ძალიან ბევრი ჟანრი არის მეტალში, სადაც არის ძალიან ნელი ტემპი, მაგრამ ანუ მაინც მეტალი არის. მაგალითად დუმ მეტალი არის, ან რავი, სლაჯ მეტალი არის, ან დროუნ მეტალი არის, ან რავი, შოგეიზი არის და რავი, ძალიან ბევრი რაღაცა არის მაგალითად. მაგრამ ანუ თუ იქ სიტყვაზე არაა სწრაფი და არის ნელი, სამაგიეროდ ექნება სიმძიმე ძალიან და ექნება ძალიან დიდი დისტორშენი და ანუ ასე ვთქვათ, მუსიკოსები აბალანსებენ ამას. ანუ ჯამში ესე იგი მუსიკალურ ასპექტს გავეცანით და მივხვდით, ანუ რა იგულისხმება მეტალში. ეხლა გადავინაცვლებთ ფსიქოლოგიურ ასპექტზე, სადაც ანუ ისევ გაყოფილი გვაქვს ორ ნაწილად, ეს არის სულიერი ნაწილი და მენტალური ნაწილი. ემოციურობა, უნდა იყოს ემპათია და უნდა იყოს მიზანდასახულობა. ანუ მებრძოლი სული. ესე იგი ემოცია, ემპათია და მიზნობრიობა. რაც შეეხება მენტალურ მხარეს, ესე იგი უნდა იყოს ყველა ვარიანტში საინტერესო, სასიამოვნო, უნდა ქმნიდეს კონკრეტულ განწყობას. ესე იგი, გადავინაცვლებ ფსიქოლოგიურ მხარეზე, სადაც გვაქვს სულიერი და მენტალური ასპექტი და წეგან ჩამოვწერეთ, ესე იგი, ეს მახასიათებლები, რაც ესე იგი უნდა ახასიათებდეს მეტალს. ეს დაგვეხმარება, ასე ვთქვათ, იმ კითხვის გაცემაში, თუ რატო უსმენთ მეტალს. სულიერ მხარეში გვიწერია ის, რომ უნდა იყოს ემოციური, ემპათიური და უნდა ჰქონდეს მიზნობრიობა. ანუ ასე ვთქვათ, მებრძოლი სული. ესე იგი, ემოცია არის აუცილებელი ამ და ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც კავშირში არის ზოგადად მეტალის სულიერ სამყაროსთან, იმიტომ რომ მეტალი და უსულო, ანუ ეგეთი რაღაც არ არსებობს. მეტალი ყველა ვარიანტში სულიერი არის. იმიტომ რომ ანუ იმდენ კომპონენტს შეიცავს და იმდენ
მნიშვნელოვან საკითხს ეხება, ანუ ეს პირდაპირ მნიშვნელობით ზოგადად ადამიანთანაა კავშირში და არა სხვა რამესთან. ანუ ზოგადად ჩვენი ადამიანების მუსიკა ყველაზე ახლოსაა ჩვენ სულთან და ზოგადად რაც არის არსება, ასე ვთქვათ, ჰუმანი მომავალთან და რავი destiny რა შეიძლება იყოს ინგლისურად, ანუ ჩვენს ბედისწერასთან ანუ მეტალი ემოციურია, იმიტომ რომ ესე იგი ტექნიკური და თემატური ასპექტებიდან გამომდინარე, ანუ იქმნება მუსიკოსის მიერ ისე და ისეთი ჟღერადობით და თემატიკით, რომ ანუ ყველა ვარიანტში ადამიანის სულთანაა ახლოს და მის პრობლემებს ეხება და შეიძლება ითქვას არა მარტო პრობლემებსაც, ანუ შეეხება მის მომავალსაც და წარსულსაც, აწმყოსაც და შეიძლება ითქვას ჩვენი ან ზოგადად ყველაფრის შემქმნელსაც. ემპათიური არის მეტალი, იმიტომ რომ როცა მეტალს უსმენ და თუ შენ უსმენ ამას ყურადღებით და ცდილობ გაიგო და შეიცნო კარგად, ყველა ვარიანტში შენ დაინახავ შენ თავს ამ კომპოზიციაში, ანუ მეტალში, როცა მეტალჰედი ადამიანი უსმენს მეტალს, ანუ ის არის თავის ძიების პროცესში. მეტალი არის, ასე ვთქვათ, გზა საკუთარი თავის შეცნობისკენ, ოღონდ მუსიკალურად. და ზუსტად ამ ორი კომპონენტის კომბინაციით მეტალი ქმნის ანუ სულიერი ასპექტის მესამე კომპონენტს, რომელიც არის მიზნობრიობა. ანუ მებრძოლის სული. რაც შეეხება მიზნობრიობას, ანუ მებრძოლ სულს, წერან როგორც ვთქვით, ანუ მუსიკალურ ასპექტში, როცა ვარჩევთ თემატურ მახასიათებლებს, ანუ აგრესიულობასთანაა პირდაპირ კავშირში ის, რომ ანუ მუსიკა თუ იქნება იმ კონცეპტით, რომ მსმენელს შეუქმნას კონკრეტული განწყობა და თვითონ მუსიკაც არის დაფუძნებულია ანუ აგრესიაზე და პროტესტზე რაღაცის მიმართ, ანუ ის გადაცემს იმპულსს მსმენელის გონებაში, ტვინში და ანუ ქმნის იგივე ფასეულობების მქონე კატალისტს მსმენელში. იგულისხმება ის, რომ ანუ სულიერად მეტალის მოსმენისას ადამიანში იღუიზებს რაღაცა ბობოქარი ენერგია და ასე ვთქვათ ის ტენის მას და ამზადებს საბრძოლველად. მენტალურ მხარესთან დაკავშირებით ვიტყვი იმას, რომ ესე იგი არის ასე იგი მეტალი აუცილებლად უნდა იყოს საინტერესო, ანუ ინტერესიანი უნდა იყოს სასიამოვნო და უნდა ჰქონდეს განწყობა. ანუ საინტერესოში იგულისხმება ის, რომ აუცილებელია კომპოზიცია იყოს შექმნილი ისე, რომ მსმენელი დაფუძნოს. ანუ იყოს შეუქმნას რაღაც განსაკუთრებული მოლოდინი. მსმენელი უნდა დაფუძნოს მუსიკოსმა და ბენდმა, ანუ შემქმნელმა, ვინც ქმნის მუსიკას, იმაზე, რომ ყურადღება არ გაეფანტოს სხვა რამეზე. იყოს მაქსიმალურად კონცენტრირებული ტრეკზე და ფიქრობდეს იმას, თუ აი რა ხდება ამ ტრეკში, ანუ როგორ იწყება, როგორი განვითარება აქვს, როგორი გადასვლები აქვს და ანუ რას თავაზობს შემქმნელი მას. მეტალის შექმნიდან გამომდინარე, თუ ის არის საინტერესო, შესაბამისად აღძრავს მსმენელში სიამოვნების რეცეპტორებს. ანუ თუ შენ მიჩვეული გაქვს უკვე პური რაღაც კონკრეტულ ჟანრს მეტალში და ვთქვათ უსმენ heavy metals
საერთოდ არ გაგიჭირდება მოусმინო thrash metal-ს ან progressive thrash-ს. თუ არის განსხვავება ჟანრში, შესაბამისად არის განსხვავება მის ჟღერადობაში და გადმოცემის უნარშიც. მიუჩვეველი ყურისთვის thrash metal-ის და death metal-ის და black metal-ის ერთნაირია. რეალურად ძალიან დიდი განსხვავებაა, აი კოლოსალური განსხვავება. საჭური რეაქცია ესე იბადება და ანუ მენტალურ ასპექტში საინტერესო მუსიკა ქმნის სიამოვნებას. უნდა ავიქვათ იმით, რომ ჩვენ გვაქვს მოლოდინი, როცა უსმენთ თესლ death metal-ს, უნდა იყოს აუცილებლად ძალიან თესლი ვოკალი, ძალიან მძიმე და ბრუტალური დრამი და უნდა იყოს თესლი სოლოები შიგნით. რასაც მივყავართ შემდეგ სიამოვნებაზე. ანუ იმ მომენტზე, როცა თუ ეს ზედა მახასიათებელი დაკმაყოფილებულია და ანუ საინტერესოდ არის შექმნილი კომპოზიცია, ყველა ვარიანტში მსმენის დროს შენ გაგიჩნდება რაღაც დაკმაყოფილების და ანუ სრულყოფის შეგრძნებას, ის რომ აი შენ თითქოს დანაყრდი. ანუ ამ ორი კომპონენტის ერთმანეთთან დაჯამებით უკვე იქნება საბოლოო კომპონენტი, ეს არის განწყობა. ანუ განწყობა იმისი თუ ანუ ეს ყველაფერი როცა ჯამდება, რას ვიღებთ ჩვენ მსმენელი, ანუ მეტალის მოსმენისგან. განწყობა შეიძლება იყოს ძალიან ბევრი, იქედან გამომდინარე თუ რა ჟანრს უსმენთ ჩვენ და ზოგადად რა სიტუაციაშია ზოგადად ჩვენი ტვინი, ცხოვრების რა ეტაპზე ვდგავართ და ანუ რასთან გვიწევს გამკლავება თუ შერიგება თუ წინააღმდეგობის გაწევა თუ ასე შემდეგ. ანუ განწყობა შეიძლება ესე იგი როგორც წეგან თქვი ის რომ აი ერთმანეთთან გადაჯაჭვული არის ეს მენტალობა და სულიერი ასპექტი, ანუ მარტივი მაგალითი შეიძლება იყოს ის რომ ანუ განწყობა და მაგალითად ემოცია და ემპათია ერთმანეთში არის გადახლართული. გაქვს რაღაც პრობლემა ცხოვრებაში და რაღაც ემოციურად ნეგატიური ემოციები დაგიგროვ და დათრგუნული ხარ, შენ უსმენ მეტალს და ანუ მეტალი გაგზნობინებს იმას, რომ აი იმ კომპოზიციით და ჟღერადობით და ტექსტით, რასაც შენ ისმენ, შენ გზნობ თავს უფრო შეიძლება დამშვიდებულად, ანუ განწყობას გულისხმობ. ან პირიქით აგრესიულად და შენ უფრო მეტი мотиваცია გეცემა ცხოვრებაში იმისთვის, რომ ეს შენი პრობლემები გადალახო. და ანუ თუ ეს ორი მახასიათებელი დაკმაყოფილებულია და იქნება კონკრეტული განწყობა შენში, ეს ავტომატურად აგზავნის სიგნალს შენ ტვინში და ქმნის ემპათიას, რაც გულისხმობს იმას, რომ მეტალის სმენით მსმენელი იღებს რაღაც დოზით ეგრეთ წოდებულ განკურნებას, რავი, healings, ანუ მუსიკალურ მკურნალობას და ანუ იცლება ნეგატიური ენერგიისგან და გაძლევს იმის შანსს და უნარს, რომ უფრო მეტად შეიცნო და შეიყვარო შენი თავი. ხო და ჯამში ყველაფერი რო შევკრა, რა არის მეტალი და ჰარდკორი, ანუ მე მგონი გასაგებია უკვე მეტალი არის აჩქარებული, დამძიმებული და უფრო ტექნიკური როკი. ანუ მარტივად რო ვთქვათ რა ძალიან. სადაც თემატიკა არის უფრო პროტესტი და სიძლიერე. შესაბამისად, კითხვაზე პასუხი თუ რატო უსმენთ ჩვენ მეტალხიდები ან არამეტალხიდები მეტალს, ყველასთვის ინდივიდუალური იქნება თავისი გამოცდილებიდან გამომდინარე და სურვილებიდან გამომდინარე. თუმცა ობიექტურად რო ვიმსჯელოთ, პასუხი ამაზე არის შემდეგნაირი. უსმენთ იმიტომ, რომ მეტალს აქვს იმის უნარი, რომ გაგვაძლიეროს და მოგცეს ენერგიის ბუსტი. მეორე, იმიტომ, რომ აქვს ემპათიის უნარი და შეუძლია ჩვენ მუსიკალურად ვკურნოს. მესამე ის, რომ მეტალს აქვს ინტელექტი, რაც ნიშნავს იმას, რომ აქვს იმის უნარი, მოგცეს შესაძლებლობა, რომ უკეთ ვიძიოთ საკუთარი თავი. მარტივად გეტყვით იმას, რომ მეტალს შეგვიძლია მოусმინოთ იმიტომ, რომ მეტალი ჩვენ გვაგზავნებს თავს ძლიერად.
მეტალს უსმენთ ასევე იმიტომ რომ არის ძალიან ინტელექტუალური, მუსიკალურადაც და თემატურადაც არის ძალიან სასიამოვნო და უნიკალური და მეტალს უსმენთ რატო? იმიტომ რომ რავი, თესლობა არის. განსხვავება ისაა, რომ სხვა ჟანრებთან განსხვავებით მეტალს ჭირდება ჩაჯდომა და კარგად მოსმენა, ყურადღებით და მაქსიმალური კონცენტრაცია. და ანუ აი შენ თვითონ ნახავ, აი შეგესრულება წარმოდგენა თუ შენ ამას ესე იზამ და მეტალს შეხედავ სრულიად სხვა კუთხით. ანუ მეტალი არ არის ის, რაც მაგალითად საზოგადოებაში რაღაც კლიშე, ყლეობა, სტერეოტიპებითაა სავსე, რომ რაღაც სატანისტური არის, რაღაც ბოროტი მუსიკაა თუ რაღაც. მაგაზე მე ვილაპარაკებ ისტორიასთან დაკავშირებით რომ გადავალ. მოკლედ ვიტყვი იმას, რომ ანუ ეგ რაღაც ბოროტება და რაღაც არის თემატური და სცენის მახასიათებელი. და არა მისი ზოგადად მეტალის იდეოლოგია და ფილოსოფია. სანამ დაგემშვიდობებით, შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დააჭიროთ ქვევით გამოწერის ღილაკს, subscribe-ის ღილაკს, ასევე დააჭიროთ ზარის ღილაკს. ლინკები მაქვს მოთავსებული description-ში, სადაც შეგიძლია დაალაიქოთ ჩემი Facebook-ის გვერდი, Instagram-ის გვერდი და მეკონტაქტოთ. ამჯერად, რავი, ეხა ამას აქ მოვწევ, რომ ესე რავი, შედარებით უკეთ ჩანდეს აქ რების ჩამოვწერე. ანუ აქ არის ჩამოწერილი ასე ვთქვათ ასპექტები და მახასიათებლები, თუ რა ასპექტები აქვს ამ ჟანრს მუსიკის, ანუ მუსიკალური და ფსიქოლოგიური და კიდე ქვევით ანუ გამოდის მუსიკალურიდან ტექნიკური და თემატური მახასიათებლები და ფსიქოლოგიურში, ანუ ფსიქოლოგიურ ასპექტში გვაქვს სულიერი და მენტალური მახასიათებლები თავისი კომპონენტებით. ასე რომ გირჩევთ ყველას ჩაუჯდეთ მეტალს და ხელახლა შეიცნოთ ის სწორად და ჯანსაღად და გავაგრძელოთ მეტალხიდობა. აბა, ეხა დროებით და კარგად.